ყველას მოგესალმებით ვირფასებოთ. დღეს მე თქვენ გვაქვს გემრიელი ბურგერ კინგის მუკბანგი. რამდენი ხანი აღარ გქონია. ეს არის სტანდარტული ქათმის ბურგერი. ეს არის მინი ბოპერი. ბოპერ ჯუნიორ. სოუსები. და ეს არის ხახვის რგოლები. ესე. სოუსები არის კეჩუპი 2 და ერთი არის ბარბეკიუ. აქ მოვიტანე პორტოხალიც და მხმარე ძალად კოკაკოლა. წყალიც მაქვს, იმიტომ რომ ძალიან წურია. ცივია ჯერ კიდე, მაგრამ მოდი ჯერ წყალს დავლევ. ეს თი მუკბანგი ქვეკნება გავხსნათ კეჩუპი. და ბარბეკიუ. ასე. აბა დავიწყოთ. ძალიან გემრიელია. უბრალოდ ფრიკაცივდა. და როცა პრინციპია ისეთი არასდროს არ არის. ვიღავით წასული სამგორის ბაზარში მარწყვისთვის. მუკბანგი უნდა გადამეღო. ხახვის რგოლები არის საოცარი. ხოდა ძალიან მომინდა. წავსულიყავით და გვაყიდა ბურგერ კინგის მენიუ. მარწყვის ვიყიდა. აგერ მიდევს. მარწყვის მუკბანგიც იქნება. ანუ აი ასე. ქათმის ბურგერი. ადრე ძალიან მომწონდა. ნახოთ აბა როგორია. ძალიან გემრიელია. ძალიან საყვარელი გოგო იყო. მოლარე ოპერატორი. სოუსები ძალიან გემრიელია. მე მიყვარს ბურგერ კინგი. ძალიან დონიკემ თქვა თავისი დამახასიათებელი გემო არ აქვს, მაგრამ ძალიან მიყვარს. ამ დროს ფორტოხალი ისეთი წვნიანი, ისეთი კბილია,
როგორც არასდროს. ხახვის რკოლებს აქვს ხახვის არომატი. პირში დნება ხახვი. გულში აქვს სირბილე. და გარედან არის ხრაშუნ ძალიან მომწონს ეს ფოპერი. სალატის ფურცელი, პომიდორი, ხახვი და პატარა ძროხის მგონი კოტლეტი. გამახსენდა ვოპერის გემო. ერთხელ მაქ ვოპერის მუკბანგი. ერთი კაცი იღებდა ძალიან ხშირად რუსი. იმას ვუყურებდი და ვოპერს. ძალიან უყვარდა ბურგერ კინგი. და მე ძალიან მომინდა მას შო გამესინჯა. ისე მახსოვს. ვიფიქრე რომ ბრო წავალ 10 დღით. კინგიდან ასეთ მუკბანგს ვერ შემოგთავაზებთ, ამიტომ ვიფიქრე რომ უნდა გადამეღო. წასვლამდე. კითხეს კომენტარებში როგორი საჭმელები გიყვარსო. უფრო ტკბილი თუ უფრო მწარე და მლაშე. უფრო მწარე და მლაშე მიყვარს მე. ბევრად. ანუ ოდნავ კი არა, ბევრად. ვოპერი არის ძალიან წვნიანი, როგორც ხედავთ. ეტყობა სხვა კლასის ბურგერია. თუმცა ისიც ძალიან გემრიელია ქათმის. სოუსი კი აკლდია. ყველაზე ბიჭი მოვიდა მოტოციკლით. გესმით ალბათ ხმა. აი მოტოცი. როგორ მიყვარს? მუკბანგები. უცნაურია, მაგრამ თითქოს თქვენთან ერთად როცა ვჭამ, გემოს უფრო მეტად ვაკვირდები, რომ გადმოვცე.
და მეც უფრო მეტად შევიგრძნობ აქედან გამომდინარე და უფრო გემრიელია. ერთად უფრო გემრიელია. ადამიანები კამპანიაში ჭამენ ხოლმე. აქ ცნობილია უფრო გემრიელებად. ახლა როგორ ცნიანია. წინაზე ვაპერი არ მომეწონა. ალბათ იმიტომ, რომ რაც წვნიანია, აი ამ წვენმა დაასვლა ქვედა ფუნდუჟა. კიდე ალბათ იმიტომ, რომ მოვიტანე ორი ტრანსპორტით სახლამდე. და მაშინ დიდი არ მომეწონა. მაგრამ ჩემი სიტყვები დღეს უკან მიმაქვს. ეს ისეთი გემრიელია. და ბარბეკიუ სოუსი ძალიან მოუხდება. ერთადერთი მოუხერხებელია ესეთი ვიწრო ცხვირი როაქ იმას. ძალიან მოუხდა ეს სოუსი. დაწერეთ კომენტარებში ხახვის რგოლები თუ გიყვართ. ერთი კიდე ამაა, არ დამჭირდება მგონი. სამეგრელოში ვიგეკ მაგრო გადავიღო სამი მუკბანგი, არც დღეში სამი, მგონი ცუდი არა. მეთუმეტესაც სახლში არ ხარ და სტუმრად მიდიხარ. ანუ კი იკა სახლში მივდივარ და სტუმრად არ არის, არ ითვლება, მაგრამ ანუ გულისხმობ ამა ჩემ სახლში ყველაფერი ასე თუ ისე ადაპტირებული მაქვს ამ ყველაფრისთვის. თან ეგრო ჩავალ მადო ანუ იკასე და იქნება და მას საერთოდ უნდა ჭამოთ. მე კიდე ორჯერ ახლა შევჭამ, მეორედ ასე ვეღარ მისადილებ შანსი რა. ცხადია რომ სამჯერზე უფრო ხშირად ვერ გადავიღებ, მაგრამ სამჯერ გეგმავ რომ იქნება მეგრული მუკბანგი. კომენტარებში დამიწერეთ მეგრულის რის ხილვას ისურვებდით. ეს კათმისაც სამგამრიელია. ბიგ მაკის სტილის ბურგერები დიდად არ მიყვარს.
ამათაც აქვს რაღაც ქვია, აი ბურგერი თუ რაღაცა. უფრო big taste-ის სტილის მომწონს, მაგრამ თუ მაგას ვჭამ, მე გემრიელად ვეღარ ვჭამ, მაგრამ ვეღარ ფრიზ, ვეღარც ანუ სხვა ვერაფერს გარნის ვერ ვატან, მარტო მაგ დიდ ბურგერს და კიდევ ჩემია რა, პატარა ბურგერი ვჭამო. და მე ვატანო ასე გემრიელობები. დაწერეთ თქვენ როგორ ხართ. Супер, кемриелот ки ахель тай просто зе супер. Амцос портохали айс равиц у кемриелеси. Тавахолт. Хвалазо кемриелеса смели. თუ მე თანხმები და თქვენთვისაც ყველაზე გემრიელი სასმელი წყალია, დაწერეთ კომენტარებში. დალაიქეთ ვიდეოს ძვირფასებო. თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი. კომენტარებში აუცილებლად დამიწერეთ მეგრული, რომელი კერძები გინდათ რომ იხილოთ მუკბანგში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ამას. იმიტომ წარმოგდგინე არ მაქვს ვიცი რომ მეგრული კერძები უნდა გადავიღო, მაგრამ წარმოგდგინე არ მაქვს რომელი და რომელიც თქვენს უმრავლესობას ენდომება, იმას დავამთხოვ და გადავიღებ. კოცნით. ძალიან მისია მოვნა, იმედი მაქვს რომ თქვენც თუ ჩემთან ერთად მიირთვით, შეგერგოთ და მომავალ შეხვედრამდე